მოგესალმებით, მეგობრებო. პირველი ფოტო მინდა გამოვიტანოთ ერთი კაცის. და მინდა კითხოთ თუ გეცნობათ ეს კაცი. და რამის თუ გეუბნებათ მისი ფოტო თუ გახსოვთ საერთოდ. ხო. მე მგონი ყველას უნდა გეცნობოდეს. ეს კაცი დავით ბედუკაძეა. უცნების რუსული დაფინანსების ტერორისტი. პირდაპირ თქვა, ტერორისტი, რომელმაც უცნების დაკვეთით ფსიქოლოგიური ტერორი მოაწყო. მე რა რომ ეს წინასაარჩევნო ტექნოლოგია იყო. ეს იყო მასობრივი ფსიქოლოგიური ტერორი. დღეს უკვე ყველამ ვიცით, რომ ციხის კადრების 80% იყო გაყალბებული. ერთ საკანში ნომერი 5 ისიც დადგმული. არავითარი ცოცხები უკანალში არ არსებობდა, არავითარი რეალური ფაქტები ეს არ იყო, მაგრამ იყო ძიმე დანაშაულის სამსახველი, რამდენიმე კადრი ძიმე დანაშაულის, რაც წამასთან გათანაბრებულია საერთაშორისო კანონმდებლობით, ну, არაჰუმანურ მოპყრობასთან მაინც, გულისხმობს каранტინის დაშლას და ამ რამდენიმე რეალისტურ დანაშაულებრივ ფაქტს წააგეს, წააბეს დადგმა. ეს გააკეთეს ამ კაცის კვლავ დააბრუნოთ ფოტო თუ შეიძლება. ამ კაცის ბედუკაძის ხელით. და ეს ყველაფერი გამოქვეყნდა არც მეტი, არც ნაკლები. 19 სექტემბერს, არჩევნებამდე 11 დღით ადრე. ზუსტად იგივე გეგმა იყო წელსაც. არჩევნებამდე 10 დღით ადრე უნდა ამოვარდნილიყო დავით გარეჯის საქმე და მე გედეონად ვინ არის მართალი, ვინ ტყუანი, გემართლებიათ თავი, კაცი ამას ვერ გაიგებდა. ივერი მელაშვილი შეიძლება და ისე დაეჭირათ, რომ ვერც ვერავის ვერ გაგვეგო. სპეცოპერაციით, როგორც ავგან მუხტარლი, ან ვანო მერაბიშვილს თავზე გადაფარებული რო გაყავდათ, დაახლოებით ესეთ ვითარებაში ყოლოდათ. და 10 დღით ადრე ამოაგდებდნენ მომაკვდინებელ ჯოკერს. ეს სიტყვა ჯოკერი საიდან მოვიტანე, ამასაც გაჩვენებთ. და ამ სპეცოპერაციასაც ყავს თავისი გმირი. თავისი ბედუკაძე ყავს სპეცოპერაციას სახელად კარტოგრაფების საქმე. თუ შეიძლება. ბედუკაძე ნომერი 2. აი ეს კაცი. ბედუკაძე ანაფორაში. ბევრს ანაფორა ინდულგენცია გონია, ბევრს მე მგონი წვერიც ინდულგენცია გონია უკვე. ნაძირლობას ვერ ნიღბავს ვერც არაფორა, ვერც წვერი და სამშობლოს ღალატი არის სამშობლოს ღალატი ნებისმიერ ამინდში და ნებისმიერ თანამდებობაზე, ნებისმიერ ჩაცმულობაში და ნებისმიერ რელიგიაში. ყველა მოღალატე არის ბედუკაძე. აი ეს კაციც არის ბედუკაძე, რომელიც ქართული ოცნების დაკვეთით ახორციელებდა სპეცოპერაციას სახელად. Ну, დაგმემიშა აღარ უკვე, უფრო ვრცელ და ფართომასშტაბიანს. მაგრამ სახელად კარტოგრაფების საქმე. მაშასე. ბედუკაძე 2. რას ლაპარაკობს ბედუკაძე 2? ამასაც ეხლავე მოვისმენთ. მაშასე. ბერმონაზონი კირიონი თუ мама კირიონი თუ რაც არის ის კირიონი, ნახოთ ქრისტიანული ჭეშმარიტი, ქრისტიანული შემწყნარებლობით უდანაშაულოდ დაპატიმრებულ ადამიანებზე რა საუბრობს. როგორ შეაფასებთ ფაქტს, რომ ამ მომენტისთვის ნატალია ილიჩოვა და ივერი მელაშვილი არიან დაკავებულები ეს ის ადგილია, სადაც თქვენი განცდით ისინი იმსახურებენ ყოფნას? ხო, როგორც ფაქტი ეს გამოძიებამ დააყენა, მაგრამ როგორც ახლა დამსახურების მხრივ ჩემი ღმასმენთ კი. დამსახურების მხრივ ჩემი აზრით იმსახურებენ. ამას ამბობს კირიონი. მოდით ახლა მე მოგიყვებით როგორ დაიწყო ეს საქმე და როგორ ვერ გახდა. ციხის კადრები 2.
და როგორ ვერ შეცვლის საარჩევნო განწყობებს მოსახლეობისას და როგორ არ გამოუვა მოსახლეობის მანიპულირებით ქართულ ოცნებას, ანუ რუსული ტექნოლოგიებით ქართულ ოცნებას არჩევნების მოგება. ჩვენთვის ცნობილი გახდა ეს ყველა მიცის, ყველა არხმაც აღნიშნა, რომ ჩვენმა არხმა ამოაგდო ეს ინფორმაცია წინასწარ, ერთი თვით და რამდენიმე დღით ადრე. ამის მერე მოუწიათ უსწრაფესად მოქმედება და ბევრი შეცდომის დაშვება. ამიტომ სცენარი არ გამოვიდა. ის, რასაც არა საქართველოს ეკლესია, არა საქართველოს საპატრიარქოც კი, არამედ საქართველოს საპატრიარქოს რუსულ შავრაზმული დაჯგუფება. ბედუკაძე ორის შემადგენლობით აგერკაცი რო იყო ახლა რაც გაჩვენებდით. რუსეთის ღია აგენტის შიო მუჯირის, ანუ თანამოსაყდრის შემადგენლობით. დაჯღანაიძე ჯაღმაიძის შემადგენლობით, ასევე რუსეთის ღია აგენტის ლევან ვასაძის უახლოესი მეგობარია ორივე შეგახსენებდა. ლევან ვასაძე ხო ვინ არის? ამას შეხსენებაც არ ჭირდება. დუგინის ფთა საქართველოს საპატრიარქოში. შავრაზმუ ტოქსიკური, რასაც აკეთებს. ეს უკვე არ არის მხოლოდ ჩარევა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. მეორე სინქრონი კირიონის ბედუკაძე ორის. ну შენ უკვე მოძიებული უკვე მოვიძიეთ რუკა რომელიც შენ ჭირდებოდა. ანუ ეს ყავს 18 როსკოტასენე მასშტაბის. 38 წლის რუკა? ანუ მოიძიეთ მაშინის რუკა? შენ მოვიძიეთ. ანუ სად მოიძიეთ ეს რუკა? ეს უკვე ამათი სახელმწიფოს საქმე იყო, არ ვიცი. ანუ ეს რუკა მოძიებული იქნა 2013 წელს? 14 წელს. 14 წელს. 14 წელს. ხო ისტორიული კანონზომიერებების დარღვევა ბიძინა ივანიშვილებს და კირიონებს კი არა აღამახვათ ხანებს არ შეუძლიათ. ასე რომ ეს შემდგარი ფაქტია უკვე. ეხლა ჯოკრების გამოყენებაზე ვსაუბრობ მხოლოდ. უფრო სწორედ იმ ჯოკრების, რომელიც ქვეშა მოუდეს, როგორც ითამაშია ბიზნესაც და აი ამ უსირცხვილო არსებას ბედუკიძე, ბედუკაძე ორს. დიდ პულკაში რაკიღა ჯოკერს შევეხეთ და რუსეთს. ვინ შედის კიდე? ვინ არის ბედუკაძეების ნიშნის ქვეშ გაერთიანებული? და ასეთი არაერთია სამწუხაროდ საქართველოში და ყველა დამთავრდება 31 ოქტომბერს. ამის გარანტიას ვიძლევი მე, ნიკა გვარამია. მოდის ნახოთ ირმა ინაშვილი გარეჯზე. რუსეთმა ერთ-ერთი ვერსია ხო არის, რომ რუსეთიდან გამოაგზავნეს რუკა, ხო? არის ესეთი ვერსია. თუ ასეა და თუ აქ საუბარი მიდის, როგორც თქვენ ამბობთ, რუსულ ინტერესზე და კვალზე, რა გამოდის, რომ რუსეთი ჩართულია და ძალისხმევას ხარჯავს იმაზე, რომ ჩვენი ტერიტორიები დავიბრუნოთ და ამის მტკიცებულებსაც გვიგზავნის? საქართველოში რაც არ უნდა მოხდეს, წარმატება იქნება, წარუმატებლობა, მარცხი თუ გამარჯვება, ყველაფერში რუსულ კვალს ეძებენ. მე მაგალითად რუსულ კვალზე არ შემიძლია საუბარი, იმიტომ რომ არავითარი არგუმენტები არ ამაქვს, რომ რუსეთი ახლა დაინტერესებულია იმით, აი ამ ლოგიკას თუ გავყვებით, რომ ჩვენ მოგწეს დოკუმენტი რუკა, რომლის თანახმადაც ჩვენ შეგვიძლია სამართლებრივად დავიწყოთ ლაპარაკი ჩვენს კუთვნილ ტერიტორიებზე იმ ზოლში. ესეც ბედუკაძეა, ესეც ბიზნეს მორიგი ბედუკაძეა, ესეც და მისი თანამოაზრე და თანამოგვერდე გვერდში მდგომი თარხან მოურავი. მე მგონი კითხვის ნიშნებს არ აღძრავს ეს არავისში კოცების ჩათვლით. მაგრამ როცა არ გცხვენია, რომ შენი საპატრიარქო და შენი პარტია აი ამ ნარატივით ცხოვრობთ, აი ამ პოლიტიკოსის ნარატივით და მისი თარხანის. მოდით ნახოთ შემდეგი ვინ არის ამ სიაში ივერი გელაშვილის წინააღმდეგ. თავარი ბედუკაძე ამ ქვეყნის. ბიძინა ივანიშვილის ყველაზე დიდი ბედუკაძე. პოლიტიკოსი, ქალბატონი, სახელად და გვარად ომი საქართველოს დაიწყო. მე მას არ ვიცნობ, როგორც სალომე ზურაბიშვილს.
მე ვფიქრობ, რომ მისი სახელია ომი საქართველომ დაიწყო. მაშასე დავაკვირდეთ საინტერესო ქრონოგრაფიას ამ საქართველოს პრეზიდენტად წოდებულის მოქმედებების. ივერი მელაშვილს ხო იჭერენ, აზერბაიჯანთან ურთიერთობას ხო აფუჭებენ, სააკაშვილს ხო უტევენ და ვერაფერს აკლებენ. ვინ აკეთებს ოღონდ ამას, რა ხელისუფლება? ეხლა უნდა ჩამოვთვალო მათი საყვარელი ჯოკრები. ირმაინაშვილი ხო გაჩვენეთ და ბედუკაძე. აი ეს უგვანო სასულიერო პირებიც ხო გაჩვენეთ. ეხლა მათი საყვარელი გენერალი, თუ შეიძლება.